27 არის ჩვენი თანხმობის ზეიმის დღე. 27 არ არის უბრალოდ არჩევნები. 27 არის ჩვენი ერთად გომის დღე, რომელიც უნდა იყოს საფუძველი მომავალი გამარჯვებების. და აქეთკენ მოგიწოდებთ მე. შეუძლებელია დღეს მე ვიდგე გურიაში და ვისაუბრო მხოლოდ შიდა პოლიტიკაზე. გამოსწორდება მგონი ყველაფერი, ასე ჩანს, ასე გულწრფელად გვესაუბრება გიორგი და ძალიან მომწონს ეს პატიოსანი ადამიანი.